გრძელდება ჩვენი ტრადიციული რუბრიკა ინტერნეტ კომენტარები. ამ კვირის დასაკომენტარებელი თემა ასეთი იყო: გორში 43 წლის მამაკაცმა ვალების გამო საკუთარი ქელახი წინასწარ გადაიხადა. ну, როგორც ყოველთვის ძალიან ბევრი კომენტარი მოვიდა, ჩვენ ავარჩიეთ რამოდენიმე მათგანი, რომელიც უნდა გაგაცნოთ. მაგალითად, სალო ტოროტაძე: ქელეხის გადახდის ფული თუ ქონდა, ვალები გადაეხადა. შორენა თოდუა: ვაი თუ პოსლეზია ხალხი მისული. ელ ბოჯგუა: ეჰ, რაგაცი უნდა წაგვექცეს. ზუკა ჩარტიშვილი: რა მაგარი შეგრძნება იქნება, შენს მოგონებას რო ამბობენ, ფეხსი ამდგარი და მადლობას უხდი. მიცვალებული მაიკო მაი: მიცვალებული რო ჩამოივლის ლობიოს შესამატებლად. ნიკა სახელაშვილი: ქელეხის მერე სულ სველი იყო, მისი მოგონებისას ყველა სათითაო წაუხსია ჭიხა გულზე. ნინო ცხვარაძე: გაანათლო ზუფალმა, როცა გარდაიცვლება. დიდველელი გალერეა: ეს იმ კაცის ქელეხი ხომ არ არის, არც აქანა გავჩერდეთ, არც იქანა მე მიღონო. ლიკა კაჭარავა: ამ მამაკაც 17 წლის ასაკში უკვე სამჯერ ჰქონდა გადახდილი ქორწილი, არარსებული ბავშვის ნათლობა და უნივერსიტეტში ბიჭის მოწყობა აღნიშნული. გია ყრუაშვილი: ამას ქვია ქელეხი, აბა რომ მოკვდები და სხვა გადაგიხდის, ეგა აბიჯო კაცობა. ნინო გიგოლაშვილი: ყველაფერი კარგი იყო, მარტო მიცვალებული აკლდა და ხაშლაბას მარილი. სახეავალიანი: ეგ რა არის, ჩემი მეზობელი დაბადებული არ იყო და დაბადების დღე გადაიხადეს. თამო ყიფშიძე: თუ ვალების გადახდას ვერ მოახერხებს, მეორედ კიდევ გადაიხდის ქელეხს, რა პრობლემაა? პირველი ჭის თორე ბერე მიდის და მიდის. და დღეისთვის ბოლო კომენტარი ასეთია: არკადი ქურთიაშვილი: ისეთი ქელეხია, იმის მოსვლამდე არაფერი გეტკინოს, რომ ვერსად ჩააკვეხებ. მოკლედ, დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ჩვენ ერთგულ გამომწერებს და მაყურებლებს და მომავალში კვლავაც ველოდები თქვენ საინტერესო გამოხმაურებებს.